Ხლები კამპანია რომ დღეს ყველას უსმენეს სახელმწიფოს წინააღმდეგ არის მიმართული ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა. ირაკლი ღარიბაშვილმა მოსმენებთან დაკავშირებულ კანონპროექტზე მუშაობის დეტალები განმარტა და განაცხადა რომ ბიძინევანიშვილის დავალებით სპეციალურმა უწყებათა შორისმა კომისიამ ამ საკითხზე მუშაობა ჯერ კიდევ გასულ წელს დაიწყო. მთავრობის მეთაურის შეფასებით მოქალაქეების დარწმუნება იმაში რომ დღეს ყველას უსმენენ ქვეყნის იმიჯის ძირგამომთხრელ საქმიანობად შეიძლება შეფასდეს. ის ვარიანტი რაც წარმოადგენს არასამთავრობოებმა ასევე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა იყო პირდაპირ მნიშვნელობით კატასტროფის თვალსაზრისი და ეს საფრთხე შეუქმნიდა მთლიანად სამართლებრივი სისტემის და მთლიანად ქვეყნის უსაფრთხოების სისტემის გამართულად ეფექტურად მუშაობას. ანუ მე მინდა გითხრათ რომ ყოველგვარი გააჭარბების გარეშე საფრთხე შეექმნებოდა სახელმწიფო უსაფრთხოების სისტემას. და ჩვენც არ დავუშვით. ჩვენ დავიწყეთ აღნიშნული კანონპროექტის დამუშავება. რა თქმა უნდა, როცა მუშაობთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც ეხება ქვეყნის უსაფრთხოებას, ქვეყნის ინტერესებს, აქ სიჩქარე არ შეიძლება, ამაში ხდება კარგი დაფიქრება, ამაში ხდება კარგი გაანალიზება. ასევე შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი მთავარი პირველი ინიციატორი ვიყავი მე, მაშინ როცა ჩვენ გავანადგურეთ ათასობით, მრავალი ათასობით აღმოჩენილი პირადი ცხოვრების სამსახურია ვიდეო და აუდიო მასალა. მე ვიყავი ჩემი მინისტრობის დროს იქნა გამოვლენილი უამრავი დანაშაული ჩადენილი წარსულში მსგავსი ტიპის უამრავი ადამიანი დავსაჯეთ და დღითი დღე ვაუმჯობესებდით ვითარება სამმართველობით. მოსახლეობაში ჩვენ გავაჩინეთ განცდა და ეს რეალურად ჩვენი ქმედებით, ჩვენი საქმით დავამტკიცეთ, რომ მოსმენების დრო საქართველოში დასრულდა. ორი თვის წინ ჩვენ გვესმის, რომ იწყებენ ჩემს აბსოლუტურად გაუგონარ კამპანიას, სახელწოდებით ეშენ გეხება და მე მოვისმენე განცხადებები, რომ დღითი დღე, თურმე ყოველი დღე არის საფრთხის შემცველი დრო, რაღაც კატასტროფა ხდება თითოეულ მოქალაქისთვის. და იწყებენ დარწმუნებას მოქალაქეების რომ დღეს ისე უსმენენ ყველა მოქალაქეს. ამას სხვა არაფერი არ შეიძლება ეწოდოს თუ არა ქვეყნის ინტერესების დამაზიანებელი საქმიანობა. აქვე მინდა განმარტო, რომ სწორედ ჩემი დავალებით ორი თვის წინ დაახლოებით მე დავავალე ჩემს მრჩეველს უსაფრთხოების საკითხებში. ბატონ მინდია ჯანელიძეს, რომელიც არის ამავდროულად სახელმწიფო უსაფრთხოების და კრიზისების მართვის საბჭოს მდივანი, აღნიშნული კანონპროექტის, ანუ იმ კანონპროექტის, რომელზეც ამ ხელა კამპანია არის აგორებული, ამ კანონპროექტის დამუშავება. ამ კანონპროექტის მუშაობა გუშინ დასრულდა, პარლამენტი იყო აქტიურად ჩართული, შესაბამისი კომიტეტი. და შესაბამისად ჩვენ ვართ მზად, რომ აღნიშნული კანონპროექტი დასრულებული სახით გადავუგზავნოთ პარლამენტს. თავარი პრინციპი არის დაცული, რომ ადამიანის უფლებები და ესე იგი თავისუფლებები და ის უფლება, რომ ასე ვთქვათ, მათ პირად ცხოვრებაში არავინ არ შეერიოს, ეს იქნება აბსოლუტურად გარანტირებული. უკანონო სატელეფონო მოსმენებთან დაკავშირებით კანონპროექტის მიღება შეიძლება თვითმმართველობის არჩევნებამდე ვერ მოხერხდეს, ეს საქართველოს მთავრობის საპარლამენტო მდივანმა შალვა თადუმაძემ განაცხადა. მისი თქმით, კანონის სწრაფად მიღების დავალება პრემიერმაც გასცა, თუმცა არის გარკვეული შენიშვნები, რომელზეც მუშაობა ამ დრომდე გრძელდება. არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიცია ეშენ გეხებას წარმომადგენლები, რომლებიც უკანონო მოსმენების წინააღმდეგ კამპანიას ახორციელებენ, დღეს კანონპროექტთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარისაგან კონკრეტულ პასუხს ელოდებიან. პრემიერ-მინისტრმა მოუწოდა პარლამენტს, რაც შეიძლება სწრაფ რეჟიმში მოხდეს აღნიშნულ კანონპროექტის განხილვა. არის საკითხები, რომლებზეც სრულად თანხმდება მთავრობა და ინიციატორები, არის საკითხები, რომლებზეც თანხმდებიან, რომ მომავალში რეგულაციების დახვეწის მიზნით გააგრძელებენ მუშაობას და ურთიერთშეთანხმების საფუძველზე შეცვლიან იმ რეგულაციებს, რომელიც პრობლემას წარმოადგენს. ყველა ძირითადი პრინციპული პოზიცია წარმოქმნილი კანონპროექტის გაზიარებულია. ჩვენი მოლაპარაკებების შედეგი ყოველ შემთხვევაში ასეთია და რაც შეეხება იმ გარემოებას თუ რომელ კანონპროექტს განიხილავს პარლამენტი, მე სხვა ინფორმაცია არ მაქვს და სხვანაირი მოსაზრება არ მომისმენია, გარდა იმისა, რომ პარლამენტი იხილავს იმ კანონპროექტს, რომელიც ინიცირებულია იურიდიული კომიტეტის მიერ
და რომელიც იხვეწება უკვე 9 თვის მანძილზე. ვერ ვიტყვი რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმოდგენილი კანონპროექტი, რაც შეეხება ძირგამომთხრელ საქმიანობას, იმ პრობლემაზე, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ და რაც არის დაკავშირებული იმასთან, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს განუსაზღვრელი შესაძლებლობები იმისთვის, რომ მოусმინოს 21,000 ადამიანს და რომელსაც იგი წარმატებულად იყენებს, ამის შესახებ საუბრობს არა მარტო სამოქალაქო სექტორი, ამაზე საუბრობს ასევე ბატონი ჰამერბერგი, ამაზე არის საუბარი სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში. ის რომ გვისმენენ, ეს არის ფაქტი, ის რომ ყველას გვისმენენ, ესეც ფაქტია და კარგია რომ თუ პირველ ჯერზე მან როცა ეს შევახსენეთ და ფაქტად დაუდეთ, მაშინ მოუნდა ეკონომიკაზე და მრეწველობაზე ფიქრი, ამჯერად უკვე იმაზე დაფიქრდა, რაც უთხარით და რაც ფაქტად დაუდეთ. ყველას გვისმენენ და კარგი იქნება თუ პარლამენტი რაც შეიძლება სწრაფად დაიწყებს ამ კანონის განხილვას. პრემიერ-მინისტრის დღევანდელ განცხადებას ფარულ ყურადღებებთან დაკავშირებით გამოეხმაურა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე კახა კოჟორიძე. კოჟორიძის თქმით, პრემიერმა ამ განცხადებით იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც შენ გეხებას კამპანიაში იღებენ მონაწილეობას, შეურაცხყოფა მიაყენა და მისი გამოსვლა ანტისახელმწიფოებრივია. თუ ჩემს თანამშრომლებს ან ჩემს ორგანიზაციას ასეთ მტრულ ტრობას და ქვეყნის ღალატს აბრალებს ვინმე, ვინც არ უნდა იყოს ის და როგორი მაღალი თანამდებობის თუ გავლენიანი თანამდებობის პირიც არ უნდა იყოს, პირდაპირ უთხრა, რომ აი სწორედ ესეთი განცხადება წარმოადგენს ანტისახელმწიფოებრივ განცხადებას, რომ ასე ხელაღებით საკუთარ მოქალაქეებს და ადამიანებს, რომლებიც სისტემის სურვილით არიან შეცვლის სურვილით არიან გულანთებული და უნდათ რომ რაღაც უკეთესობა მოხდეს ამ ქვეყანაში ამ მიმართულებით, დააბრალო ქვეყნის ღალატი, ანტისახელმწიფოებრივი და ძირგამომთხრელი საქმიანობა, თავად ეს განცხადება პრემიერის მინდა ხაზი გაუსვა, რომ ასეთი გაუწონასწორებელი და ბრალდებებით ახსავსე განცხადება წარმოადგენს სწორედ ანტისახელმწიფოებრივ განცხადებას და მე ამაზე ანტისახელმწიფოებრივ კარგი ხანი არაფერი არ წამიკითხოს.